პირველ რიგში თავისთავად ცხადია რომ გერმანიის როლი ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. გერმანია არის ერთ-ერთი წამყვანი ქვეყანა ევროპაში და ჩვენი ევროსტრუქტურებში თუ ნატოში ინტეგრაციისთვის გერმანიის ჩვენი მხარდაჭერა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ გერმანიას, გერმანიის მთავრობას, ბუნდესრატს აუხსნათ ქვეყანაში შექმნილი ვითარება, კოჰაბიტაციის პრინციპი და მისი მნიშვნელობა, ჩვენი მონაწილეობა და ის ნაბიჯები, რომელსაც ახალი ხელისუფლება დგას, დავარწმუნოთ ჩვენს მტკიცენებაში, რომ სურს დემოკრატიული სახელმწიფო აღვაშენოთ ისეთი სახელმწიფო, რომელიც ღირსეულად გახდება ევროპის ნაწილი ოჯახის წევრი.